ვარ გიო ბაგრატიონი, 7 წლის. ვსწავლობ პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ფეხბურთი, ხატვა და ცეკვა. ყველაზე მეტად მიყვარს ფეხბურთი. თითქმის ერთი წელია ვთამაშობ ვესტ ჯორჯიაში. მახსოვს პირველი დღე ვესტ ჯორჯიაში რომ მივედი. არავის არ ვიცნობდი, მაგრამ არც ნერვიულობდი. მე ვთამაშობ შეტევაში მარჯვენა ფლანგზე. ადრე ვიყავი მცველი, ახლა ვარ კარგი დამდაცველი. ჩემი მთავარი მოვალეობაა პასების განაწილება. ისე რა თქმა უნდა, მიყვარს გოლების გატანაც. ჩემ კარიერაში გატანილი მაქვს 27 გოლი. ერთი გოლი გამომინდა ყველაზე ლამაზი. პასი მომცეს, მაგრად დავარტყი და 10-იანში გავიტანე. ისე კარგად დავარტყი, რომ მეკარე არც გადამხდარა. ყველაზე კარგად გამომდის მატაობა. გამოსასწორებელი მაქვს ისწრაფე. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია მიქა უტაძე. საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. მე მინდა ნაკრებში ვითამაშო 9 ნომრით. ვესტ ჯორჯიაში ჩემ წუნთელს ჰქვია კახა. ის არის მკაცრი, მაგრამ სამართლიანი მასწავლებელი. კარგად თამაშობს ფეხბურთს, მაგრამ მე რომ გავიზრდები, მასზე მაგრა ვითამაშებ. მე გადაწყვეტილი მაქვს, რომ გამოვიდე კარგი ფეხბურთელი. ბავშვობაში მინდოდა გამოსვლივიყავი სპაიდერმენი. თუ ფეხბურთელი ვერ გამოვალ, გამოვალ მხატვარი. იმიტომ რომ ხატვა ძალიან მიყვარს. ხატვა ჩემთვის ვისწავლი და ყველაფერი კარგად გამომდის. მე ვიცი ფეხბურთის ხატვა, დედიკოს ხატვა, მთის ხატვა და ყვავილების ხატვა. ყველაზე ძნელია მანქანის დახატვა. ყველაზე ადვილია დედიკოს დახატვა. ჩემი საყვარელი ფერია წითელი. არ მიყვარს შავი, იმიტომ რომ მუქი ფერია. ყველაზე ხშირად ნახატებს ჩუქნი დედიკოს. მეც მიყვარს საჩუქრებს რომ ჩუქნიან. ჩემი ოცნების საჩუქარია PlayStation 5. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგად მასწავლიან, კარგად მეცადინეობ, კარგი ჯგუფელები მყავს და კარგი მასწავლებლები მყავს. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია ელენე ღოღობერიძე. ყველაზე ცელქია გაბრიელ ხურციძე. ყველაზე ჭკვიანია მარიამ ლორია. ყველაზე მშვიდია ნატალია თურმანიძე. მე ვარ ყველაზე სიმპათიური და ნიჭიერი. მყავს ძალიან ლამაზი შეყვარებული. ცოლს რომ მოვიყვან, ვიქნები 27 წლის. შვილებს დავარქმევ გაბრიელს, ზურას და დეას. ჩემ ცოლს დავარქმევ ვანიტას. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. ახლა მინდა ვიყო 10 წლის, იმიტომ რომ ვიქნები ყველაზე ჭკვიანი. სახლში ვცხოვრობ მე, ბებია, მამა, ბაბუა, ერთი ბებია კიდევ, დედა, ძმა. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და. ჩემი ძმა არის 9 წლის და ჰქვია ზურა. ის არის ჭკვიანი, მხიარული და დედის დამჯერი. ჩემი აზრით, ზურა რო გაიზრდება, გამოვა ფეხბურთელი. მამიკო არის ჩემსავით სიმპათიური და მშრომელი. დედიკო არის ლამაზი, ზნუნველი და თბილი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული ხაჭაპური. ჩემი საყვარელი ზღაპარია ფიფია და შვიდი ჯუჯა. მე მინდა ვიყო პირველი ჯუჯა. ჩემი საყვარელი ფილმია მარტო სახლში. ჯაჯოშნური ჯოხი რომ მქონდეს, ყველა ბავშვს ძახს გავჩენდი. ჩემთვის გავაჩენ ორ ძახს. სამოგზაუროდ მინდა წავიდე ესპანეთში. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ყველაზე ცნობილი ადამიანია ჩემი დედიკო თამილა პაპიძე. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელია მისი საყვარელი თამაში? მაგალითად, ჩემი საყვარელი თამაშია მგელობანა გაშეშობანა. მე რომ შემეძლოს აგვწელავდი დამალობანას. იმიტომ რომ შეიძლება სადმე ჩავიკეტო და დავიკარგო. მეცნიერება არის ფეხბურთის თამაში და PlayStation-ის რომ მაჩუქებენ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..